Შეწყალების კომისიის სკანდალი გრძელდება 2030-მა ერთ-ერთი მსჯავრდებულის წერილი მოიპოვა, რომლის მიხედვითაც ის შეწყალების კომისიის საქმიანობით უკმაყოფილოა. ანალოგიური შინაარსის წერილები პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტშიც გაიგზავნა. შეწყალების კომისიის მოქმედი თავმჯდომარე ბრალდებებს არ პასუხობს. ეკა ბესელიაკი მსგავსი წერილების გასაჯაროებას გეგმავს, სადაც სვიათ ქორიძესთან ერთად ალეკო ელისაშვილზეც არის საუბარი. რევაზ ხუციშვილი დეტალებით. ეს არის ერთ-ერთი პატიმრის წერილი, რომელიც 2030-ისთვის ექსკლუზიურად გახდა ცნობილი. წერილში მსჯავრდებული შეწყალების კომისიის მოქმედი და ყოფილი თავმჯდომარეების საქმიანობით უკმაყოფილებას გამოთქვამს. ამბობს, რომ საპატიმროს დატოვებამდე 4 თვე დარჩა, თუმცა რამდენიმე მცდელობის მიუხედავად კომისიამ მისი საქმე დადებითად მაინც არ გადაწყვიტა. ვერ მომატყუებს ბატონი ზვიადი იმ თვალსაზრისით, რომ კარგად ვადევნებ თვალს ყოველ შეწყალებას, თუ როგორი კატეგორიის მსჯავრდებულები ტოვებენ ციხის კედლებს და რა რისკს წარმოადგენენ კონკრეტული პირები. ესენი არიან მრავალჯერ ნასამართლები და განსაკუთრებით მძიმე მუხლებით გასამართლებული პირები. ბატონმა ზვიადმა ასე გადაწყვიტა, რომ მე და ჩემნაირი უპატრონო ფინანსურად ღარიბი მსჯავრდებულები, დატოვოს ციხეში გამომწყვდეულები და გაათავისუფლოს ფულიანები და საზოგადოებისთვის საშიში მსჯავრდებულები. მსჯავრდებულმა წერილით პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტს მიწერა. ეკა ბესელიას თქმით, კომიტეტი ამ შინაარსის წერილებს ყოველდღიურად იღებს. ბესელია არ გამორიცხავს, რომ შეწყალების კომისიის თავმჯდომარეობის დროს ალეკო ელისაშვილს პატიმრების შეწყალების სანაცვლოდ ფინანსური დაინტერესება ჰქონდა. ოაპელაციო ბრალდებებს ვერ დავიწყებ, მაგრამ არის ბევრი ეჭვი, ესეთ ინფორმაციები, რომ ის თავად არის რაღაც კორუფციულ გარიგებებში ჩართული თავის თავმჯდომარეობის პერიოდში. ეს ინფორმაციები სხვადასხვა წყაროდან ჩვენს გვაქვს მოწოდებული და შესაბამის ამსახურებსაც აქვს. ელისაშვილი ბრალდებას სასაცილოს უწოდებს, ამბობს, რომ კომისიის თავმჯდომარის თანამდებობიდან წასვლის შემდეგ კომისიიდან მას მხოლოდ პატარა ხატი დარჩა. ელისაშვილი კვლავ მოუწოდებს ბესელიას პარლამენტში შეიქმნა საგამოძიებო კომისია, რომელზეც ბესელია, მანანა კობახიძე და საქართველოს პრეზიდენტი დაიკითხებიან. ის რომ მე თითქოს კორუფციაში ვარ ჩართული და შეწყალების კომისიაში ფულს ვაკეთებდი, ეს ზღაპრები მოუყვეს ეკა ბესელიამ, მანა კობახიძეს დაუძახოს ხოლმე საღამოობით და ნანა კაკაბაძეს და ამ სამმა ერთმანეთს გაუზიარონ ხოლმე ეს ზღაპრები. ხელფასის და ერთი პატარა ხატის გარდა აფეარ წამომიღია შეწყალების კომისიიდან. ეკა ბესელია, როგორც თავად აცხადებს, საკუთარი უდანაშაულობის დამტკიცებისთვის ნებისმიერ ფორმატზე თანახმაა, მათ შორის საპარლამენტო კომისიაზე. მის მიმართ წამოყენებულ კამპანიაში კი ალეკო ელისაშვილთან ერთად საქართველოს პრეზიდენტს, ნაციონალურ მოძრაობასა და თავისუფალ დემოკრატებს ადანაშაულებს. ელისაშვილი ეგრეთ წოდებული ჟურნალისტი კილაძე, ნაციონალური მოძრაობის ტელევიზია რუსთავი 2, რომელიც ამ კამპანიას აცოცხლებს. სამწუხაროდ პრეზიდენტი მარგველაშვილი, რომელიც ირიბად გურჩანს რაღაცნაირად ამ სცენარში ჩართულია, ჩემდა სამწუხაროდ და თავისუფალ დემოკრატების გარკვეული წევრები. მე თაური ვინ არის ამ გაერთიანების? ის ხო არ უთქოს ეკა ბესელიას? მე ვარ პრეზიდენტია, ირაკლი ალასანია, ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალურ მოძრაობასთან ჩემი დაკავშირება არის ძალიან ძალიან სასაცილო. ალიანსების ძიება მარგველაშვილსა და ნაციონალურ მოძრაობას შორის, ელისაშვილსა და ნაციონალს გამორიცხულია. ჩვენ არანაირი ალიანსები მაგათთან არ აქვს და არც გვექნება არასოდეს ხარმონაზია ელისაშვილზე ელაპარაკი. შეწყალების კომისიის სკანდალი მეორე თვეა გრძელდება, საქმეს ამ დრომდე იძიებს მთავარი პროკურატურა. გამოძიება უნდა გაარკვიოს, ეკა ბესელია და მანანა კობახიძე პატიმართა შეწყალების საკითხებში მოქმედებდნენ თუ არა ანგარებით. ელისაშვილი არც გამოძიებასთან და არც საჯარო განცხადებებში არ აკონკრეტებს იმ თანამდებობის პირის შესახებ ინფორმაციას, რომლისგანაც პარლამენტართა კორუფციის შესახებ ინფორმაცია მიიღო. პროკურატურაში საქმეზე კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებენ, თუმცა ამბობენ, რომ საგამოძიებო მოქმედებები აქტიურად მიმდინარეობს.